არა, ზუსტად ორ დღეში ზეგმე და ჩემი საყვარლეს უნჭიერესი ჩვენი შოთა კალანდაძე ვიღებთ ძალიან სერიოზულ აი ესეთ პოეტურ კინოს, როგორც მან იცის, ეს არის დრამა სიყვარული სიკვდილის ზღვარზე. აი, მე მაგარია, ეს არ არის თქვენი პირველი ნამუშევარი შოთა კალანდაძესთან და მოგვიყევით აი ამ გადაღებების პროცესის ამბები. გადასარევი დაიწყება ჩართასთან, მიიწყება ბებია, ბებიკო და ბებიკო გაჩერდი ახლა ესე შეხედე კამერას, ო, კარგი ემოცია მოდის. იოლია მუშაობა, იმიტომ რომ გძნობს მსახიობს და ზუსტად იცის რა უნდა რა ციგი რო ვთქვა, грубо говоря, какую задачу он хочет выполнить. Я хочу наერთადაც კი ვიღეთ მონაცემა მე ნუ ეპიზოდში, მაგრამ უცებ თავი. არა, რატო შენ თავი საყვარელი იყავ და გამომდა ეთქობა რის მერეც მოხდა ძელი დრამა და უბედურება. ესე იგი